ითქვას, რომ ეს პროექტები საბჭოთა პერიოდშივე იყო დაწუნებული მაღალი რანგის პატიოსანი ენერგეტიკოსებისა და სხვადასხვა დარგის მეცნიერთა მიერ. მაგალითად, ენერგეტიკოსების ძველი თაობის წარმომადგენლები ვლადიმერ აბაშიძე, ბესარიონ მხეიძე, კონსტანტინე გაგნიძე, მირიან და რაჟდენ ებრალიძეები საბჭოთა კავშირის საპატიო ენერგეტიკოსის ლევან ასათიანის მეთაურობით დიდ წინააღმდეგობას უწევდნენ ტექნიკურად და მეცნიერულად გაუმართავი პროექტების გატანის მცდელობას, რასაც ხშირად ჰქონდა ადგილი საპროექტო ორგანიზაციების, პირველ რიგში თბილისის ჰიდროპროექტის მხრიდან, რომელსაც 1982-2008 წლებში ხელმძღვანელობდა მანამდე პარტიულ თანამდებობებზე ნამსახურები ბატონი ანზორ ჭიტანავა, დღესაც რომ განაგრძობს ბრძოლას ხუდონ ჰესის აშენებისთვის. სწორედ ბატონმა, ლევან ასათიანმა და მისმა თანამებრძოლებმა გამოაშკარავეს მაგალითად დამოხვანი ჰესის დიდი ელექტროსადგურის პროექტის უაღრესად დაბალი მეცნიერულ-ტექნიკური დონე. უხეში შეცდომები გაანგარიშებებში და კატეგორიულად უარყვეს ასეთი ჰესის, ისევე როგორც მდინარე თერგზე დარიალ ჰესის აშენების შესაძლებლობა გარემოსათვის დიდ საფრთხეთა შემცველობის გამო. აი რას წერდა გასული საუკუნის 80-იან წლებში საქართველოს დამსახურებული ინჟინერი ლევან ასათიანი. რატომ ცდილობს ზოგიერთი სპეციალისტი და ორგანიზაციაც კი, როგორმე, რაიმე ხერხით, უკაცრავად უხეში სიტყვისთვის გაათრიოს თავისი პროექტი. ბოლოს და ბოლოს ყველა ტექნიკური შეცდომა ხალხის კისერზე გადავა და მისთვის აღარავითარი მნიშვნელობა არ ექნება, თუ კი ამის გამო ვინმე დაიშჯება მომავალში. უკვე ფაქტია, რომ რაღაც გიგანტომანია დაგვჩემდა. გვინდა გქონდეს ყველაზე მაღლივი კაშხალი, ყველაზე დიდი გვირაბი და სხვა. გვარიწყდება, რომ ჩვენი ქვეყანა პატარაა და ეს საეჭვო ახირება კარგს არაფერს მოგვიტანს. რატომ თქვით უარი მცირე ჰესებზე? ვის ვეჯიბრებით? რისთვის? მაღლივი კაშხლები ჩვენი ქვეყნისთვის უაღრესად საზარალოა. მაგრამ საბჭოთა ჩრდილოვანი ეკონომიკისათვის შემოსავლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წყარო სწორედ სახელმწიფოს მიერ კარგად დაფინანსებული უზარმაზარი ნაგებობები იყო. ამდენად, ტექნიკური გიგანტომანიის წინააღმდეგ ბრძოლა ფაქტობრივად საბჭოთა მაფიის წინააღმდეგ ბრძოლას ნიშნავდა, რაც საშიში